სულ საზოგადოებას მიოწოთ ინფორმაცია არჩევნების პერიოდში დაფიქსირებულ ინციდენტებსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან განხორციელებულ აქტივობებთან დაკავშირებით. გლდანში ნომერ 39 საჯარო სკოლაში განთავსებულ საარჩევნო უბნის მიმდებარე ტერიტორიაზე მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით პოლიციამ ადმინისტრაციული წესით 6 პირი დააკავა. ისანი სამგორის რაიონში ნომერ 176 საჯარო სკოლის მიმდებარე საარჩევნო უბანზე მომხდარ დაპირისპირებასთან დაკავშირებით ჯგუფურად განხორციელებული ძალადობის ფაქტზე სისხლის სამართლის კოდექსის 126 პრიმა მუხლის პირველ ნაწილით მიმდინარეობს გამოძიება. ქალაქ თბილისში ისანი სამგორის რაიონში კახეთის გზატკეცილზე ნომერ 26-ში მიმდინარე საარჩევნო უბანზე მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის 126 მუხლის პირველ ნაწილით მიმდინარეობს. ქალაქ სენაკში მე-16 საარჩევნო უბანზე დამკვირვებლის მიმართ განხორციელებულ ძალადობის ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 162 პრიმა მუხლის პირველ ნაწილით მიმდინარეობს. ჯამში არჩევნების მიმდინარეობის დროს მომხდარ 9 ინციდენტზე დაწყებულია გამოძიება და მიმდინარეობს შესაბამისი საპროცესო და საგამოძიებო მოქმედებები. სისხლის სამართლებრივი ფაქტების გამოვლენის გარდა დღეს პოლიციას მიკუთვნებულ ადმინისტრაციულ სამართალდამცავების ფაქტზე 15 ადმინისტრაციული საქმის წარმოებაა დაწყებული და ჯამში დაკავებულია 10 პირი. ასევე მიმდინარეობს შესაბამისი საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებები. ჯამში ამ დროისთვის ადმინისტრაციულ სამართალდამცავების ფაქტზე დაკავებულია, როგორც აღნიშნე, 10 პირი. სულს ასევე გამოეხმაურებთ მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას, თითქოს პოლიციის სპეცდანიშნულების რაზმები საარჩევნო უბნის ტერიტორიაზე მოძრაობენ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე არაერთხელ გააკეთა განცხადება ამასთან დაკავშირებით და აღინიშნა, რომ შესაბამის ტექნიკით აღჭურვილი საპოლიციო ძალები მთელი ქვეყნის მასშტაბით გადაადგილდებიან მათი სამსახურეობრივი უფლებამოსილების შესრულების მიზნით. კიდევ ერთხელ ხაზგასვით აღნიშნა, რომ დღეს პოლიციის უმთავრეს ამოცანას წარმოადგენს მარწესრიგის დაცვა არჩევნების შვიდ და უსაფრთხო გარემოში ჩატარება. სწორედ ამ მიზნით საპოლიციო ძალები გადანაწილებული არიან მთელი ქვეყნის მასშტაბით და ჩვენი მთავარი მიზანია, რომ მაქსიმალურად მოხდეს არჩევნების პროცესში უსაფრთხოების დაცვა და ამომრჩევლის თავისუფალი ნების გამოვლენის უზრუნველყოფა. ამასთან პოლიცია რეაგირებას მოახდენს და მყისიერად აღკვეთს ყველა სამართალდამცავებას მიუხედავად დამღვევის პოლიტიკური კუთვნილებისა. დიდი მადლობა. დავიღოთ ისნის შემთხვევაში 78 უბანი ისნის მაჟორიტარულ ბლოკში, სადაც აღნიშნეთ, რომ 126 მუხლით არის გამოძიება დაწყებული. არის თუ არა დაკავებული, ეს არ არის კონკრეტები არ, იმიტომ რომ ვიდეო მასალაც გავრცელდა უბანზე მომხდარი სიტყვიერი დაპირისპირების. ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს გამოძიება, დადგენილი არიან პირები, მიმდინარეობს გამოკითხვის პროცესი და შესაბამისად მიღებული, ასე ვთქვათ, ინფორმაციის საფუძველზე მოხდება რეაგირება. დაწყებული აქვს გამოძიება, მოგახსენებთ. კი ბატონო, დაწყებულია გამოძიება 197 მუხლით, რაც ნიშნავს სხვისი ნივთის დაზიანებას. მიმდინარეობს ამ წუთასაც მიმდინარეობს გამოკითხვის პროცესი, მიღებული ინფორმაციის საფუძველზე სავარაუდოდ მოხდება გადაკვალიფიცირება და შეიძლება საქმეს კვალიფიკაცია. იქ კადრებში ჩანს, რომ დაზიანდა ნივთი და გამოძიება დაწყებული ამ მუხლით, თუმცა მიმდინარეობს გამოკითხვა და შესაბამის ინფორმაციის მიღების საფუძველზე მოხდება კვალიფიკაციის ცვლილება. დიდი მადლობა. ბატონო? დანის შემთხვევაში მიმდინარეობს სისხლის სამართლის საქმის გამოძიება დაწყებული, მიმდინარეობს პროცესი და შემდეგ მიღებული ინფორმაცია, მიღებული შედეგები შესახებ გასცემთ დამატებით.